თუ არის შოკოლადი. ჯერ არ იცნობთ ალექსანდრეს. თქვენით ანატოლია. მის შესახებ შეიძლება არც კი გაგიგონიათ. 6 წელი ალექსანდრეს შეუსრულდა ახლახანს. მომისმინეთ. მოგიყვებით ერთხელ თავს რა გადახდა. ალექსანდრე დიდი სახლის სულ ბოლო მე-16 სართულზე ცხოვრობს. ვინც მე-16 სართულზეა, ფეხით ხომ არ აიბს და ყოველდღე კი მის იმდენს საფეხურს. იცით რამდენი საფეხურია მე-16 სართულამდე? ზუსტად 294. ხო და სწორედ ამიტომ არსებობს ლიფტი. ლიფტი ალბათ ყველა მიცით, საოცარი ყუთია. კედელზე რომ წითელ ყვითლად ღილაკები უნთია, თიც დააჭერ, კარს დახურავს, დაიძრება მაშინვე. სადაც გინდა იქ წაგიყვანს, ნურაფერი გაშინებს. ღილაკებზე ციფრებია და სართულებს გაჩვენებს. აირჩევ და თვითონ იცის, როდის უნდა გაჩერდეს. იქვე ახლოს მოციმციმე ეკრანია ჩართული. ზედ წერია თუ რომელი გაიარე სართული. ლიფტით სხვა სართულების მაცხოვრებლებით სარგებლობდნენ, რა თქმა უნდა. სიმართლე რომ ითქვას, ზოგიერთი ზარმაცი მესამე სართულზეც კი ლიფტით ასვლას ამჯობინებდა. ალექსანდრეს კიბეზე სიარული არ ეზარებოდა. ჩამოსვლა მით უფრო, ქარივით ჩამოიქროლებდა ხოლმე საფეხურებზე, მაგრამ ლიფტი ცეირნობას არაფერი ერჩივნა. ზევით ქვევით ისე დაქრის, თითქოს იყოს რაკეტა. ალექსანდრეს აღარც უნდა გამოვიდეს აქედან. ალექსანდრე ყოჩაღი ბიჭი იყო. განსაკუთრებით კი ის უყვარდა, როდესაც დედა მაღაზიაში ჩაგზავნიდა გემრიელი ნამცხვრის ან შოკოლადის ამოსატანად. ნამცხვარი და შოკოლადი ხომ კარგია, მაგრამ ალექსანდრეს ის უფრო უხაროდა ლიფტით რომ უნდა გაესეირნა. შოკოლადი მარტო ალექსანდრეს კი არა, დედასაც ძალიან უყვარდა. ამიტომ ლიფტით სეირნობაც ხშირად უწევდა ბიჭს. აი, კარი დაიხურა. დავიძარით, წავედით. პირველზე რომ ჩამოხვიდეთ, დაგჭირდება წამები. მე ისევ მე-16. წამში მაღლა აგიყვანს. დავიჯერო, რომ შენ ასე სეირნობა არ გიყვარს. ერთხელ, როდესაც დედამ ალექსანდრე შოკოლადის საყიდლად გაგზავნა მაღაზიაში, ლიფჩი შესვლისას უცნაურმა აზმა გაუველვა თავში. რა იქნება, ერთდროულად რამდენიმე ღილაკს რომ დავაჭირო ხელიო. ბევრი აღარ უფიქრია, ფეხის წვერებზე აიწია, ზოგი ღილაკი საკმაოდ მაღლა იყო. და ერთიანის ნაცვლად, მარჯვენა ხელის საჩვენებელი და შუა თითები დააჭირა ღილაკებს, რომლებსაც 16 და 15, ხოლო მარცხენა ხელის საჩვენებელი ღილაკი თითიკი ღილაკს, რომელსაც 14 ეწერა. კარი დაიხურა და ლიფტი დაიძრა. ლიფტი მიდის, არ ჩერდება და ეკრანით ანათებს. რა რიცხვები იწერება? ამატებს და ამატებს. ლიფტი დიდხანს მიდიოდა და როგორც იქნა გაჩერდა. ეკრანზე, რომელიც სართულებს აჩვენებდა, ძალიან გრძელი რიცხვი ეწერა. 1, 6, 1, 5, 1, 4. იცით ეს რამდენია? 161514. მაგრამ ალექსანდრემ ამდენი თვლა არ იცოდა, ამიტომ ვერ მიხვდა რომელ სართულზე იყო. მაგრამ ის კი გაიფიქრა, რომ მათ სახლს ამდენი სართული არ ჰქონდა. მას სად იყო? კარის ხრიჭოში თითები შეაცვრა და მთელი წელი დაეჯაჭკურა. კარი ძნელად, მაგრამ მაინც გააღო. ალექსანდრემ თავი გახო გარეთ და გაიხედა. ეს რა ხდება? სიზმარია? ცხადია? ეს ნამდვილი მთვარია თუ საღებავით ხატია? ალექსანდრე კარგად დააკვირდა და მიხვდა, რომ ნახატი კი არა, მართლაც ნამდვილი მთვარე იყო. უსწორმასწორო, ზედაპირი უცნაურ, მოთეთრო მოყვითალო სინათლეს ასხივებდა. რამდენჯერ უყურებდა ღია ფანჯრიდან სავსე მთვარეს და რას იფიქრებდა ასე ახლოს თუ ნახავდა? ფეხი გადადგა და უცნაური სირბილე იგრძნო. რაღაც სასიამოვნო სურნელი შეისუნთქა. ჩაიმუხლა მთვარის ზედაპირს, ხელი დაადო და არ, ეს დაუჯერებელია.
ალექსანდრე პატარა ნატეხი მოგლიჯა. ნამდვილად ასეა, თვარე უგემრიელესი, თეთრი შოკოლადის იყო. აქაი ზედაპირზე უსწორმასწოროდ რომ მოჩანდა, თხილის დიდრონი ნატეხები გახლდათ. მართალია ალექსანდრე უკვე დიდი ბიჭია, მაგრამ თვარი შოკოლადი ჯერ არ გაუსინჯია. საუცხო გემო აქვს და თხილით უკეთესია. ქვეყნად ყველა შოკოლადზე უგემრიელესია. ალექსანდრე თვარი შოკოლადს მიირთმევდა და სიხარულისაგან მეცხრეცაზე კი არა, უფრო მაღლა, თვარეზე იყო. ალბათ არავინ დაუჯერებს. უცებ გაახსენდა, რომ დედამ სწორედ შოკოლადის საყიდლად გაგზავნა. ამაზე გემრიელი შოკოლადი კი აბა სად უნდა ნახოს? ბევრი აღარ უფიქრია. თვარი შოკოლადს იმდენი მოატეხა, რასაც ხელში დაიკავებდა. ბევრს ხომერ წაიღებდა. ეგეც არ იყოს, დედამეწიდან რამდენი ბავშვიც ამოვა, ყველამ თუ ბევრი წაიღო, თვარი აღარც დარჩება და მერე ღამით ცაზე რამ უნდა ანათოს? უგემრიელესი, თვარის თეთრი შოკოლადით ხელში ალექსანდრე ლიპჩი დაბრუნდა. ბევრი აღარ უფიქრია, ან და ფიქრი რად უნდა, ღილაკს აჭერს მე-16-ს. ლიფტი უკან დაბრუნდა. ალექსანდრე მოციმციმე რიცხვებს ვეღარ ითვლიდა. ჰა, 16-იც. გაჩერდა და გამოვიდა ლიფტიდან. დედამ კითხა, რატომ დაეგვიანეო. ალექსანდრემ კი პასუხად თვარის თეთრი შოკოლადის ნატეხი გაუწოდა. დედამ გასინჯა და თქვა: ამისთან და გემრიელი შოკოლადი დედამიწის ზურგზე თუ არსებობდა, არც კი ვიცოდიო. ალექსანდრეს გაეღიმა. დედამიწის ზურგზე ხო მართლაც არ არსებობს ასეთი შოკოლადი? ხო და ასეც უთხრა, თვარიდან ჩამოგიტანეო. დედას გაეღიმა, თავი გადააქნია და მხოლოდ ის უთხრა: შენს ფანტაზიას საზღვარი არ აქვსო. უკვე გვიან იყო და ალექსანდრე დასაცნებლად თავის ოთახში წავიდა. ლოგინში რომ ჩაწვა, ფანჯარაში უზარმაზარ მოკაშკაშე მთვარეს მოჰკრა თვალი. მთვარე თითქოს უღიმოდა გაბადრული სახით. ალექსანდრემაც გაუღიმა მთვარეს და ტკბილად დაიძინა. მან ახლა უკვე იცოდა, რომ თვარე უგემრიელესი თეთრი შოკოლადის იყო.